გამარჯობათ, მე ვარ თორნიკე. როგორც სანდრო თქვა, ეხლა მე გადავიღებ ვიდეოს გოტაიოზე. სანდრო გვერდზე მიზის, რას ავარია, მიკროფონი ვიყიდე და გამოვაკეთეთ იმენა, მაგრამ ის მის ხმა. აი სანდრო გვერდზე მიზის, მე სამი ხალხ სანდრო. სალამი დვიჭებ. დღეს მე ვთამაშ ფეხლა გოტაიოს, რეჟიმი სანდრო. მომენტე. აი, რა ცოტა ხალხია რა. რაღაც მე და სტრიმები გვექნება რაღაც გრუპო კლანი შევქმნით, ანუ გეოფლეი. და თორნიკე ითამაშებს ვითრალის სახელით. სახელით რა? აუ, ეს რა მერი რაღაც. რაღაცა, სირიუსი, ვითომ სირიუსი. სირო, იოს. ხო, ის სირიუსი თუ. ოპა, გელო. ა? მე თქვი. გონი მე გავიქცი. აი, გონი მე გავიქცი. და თორნიკე თავიდან მოგვაწურა. ვერა, ვერა, ვერა. ვერა ვიქცი. აუ, ვითხარ. არა უშ. მაინც გზელდება თამაში. ცოტა ხან თიამია ვიყონ კარი. რო დაწერო? აა, წერე. აი, უბრალოდ გვერდა? არა. უესრა გადაიფიცა. აუ, ესენი კიდე აქ არის. ой мега торники вот айгда ай ираклი геймერის ფანები ვართ აგრები არიან ირაკლის და გიორგის და სტრუქტონიკი კეი მაგრამ ეს მეტია მალეტატები მეტი ვებსაიტი საქართველოსი არის მე ყველა რაღაცა არის ვინც პანი არა როგორიც თუ აუს ადამი ხარჩი. აუ кайთია მე არ მაგრამ ой, კიდე მინდა გითხრათ რომ თორნიკემ ძალიან კარგად იცის გოტაიოს თამაში. ანუ იცის ერთ-ერთი ილეთი თხარი თრიფლი. რა თქმა უნდა, ყველა ის თამაშს. ანუ შეგვიძლია ესეთი აგარიოს სტილის ვიდეოები ზოგადად აი არკადე გოგაგი გიათ ეგეთ ვიდეოებს დავდეთ. მაგრამ არკადე გომდეს წილში ვიდეოს ვაი მუსიკას ადებს. არ უნდა ხო მოჩიკოს ბიჭო. და მაგარი გიგელო. აი. თოდნია თამაში. იცის. მე ვასწავლე ჯიგარო. ეტყობოდა. ეტყობოდა. მე გოტაიონ ინტერნეტ კარგად არის, ამიტომ ой, ეხლა აი ამ ვიდეოს გადაგებით რომ ჩვენ ვიწერთ არმასამს. ცოტა შეიძლება ჭედავდეს. არმასამს ხელს გვი. არა, კიდევ არ ჭედავს, რო იცოდე არმასამი არის აპექს ვიცით. დიდი ვერსია მულტიპლეიერს. ოღონ გრაფიკულ და დაუწიო, თორე. აა, ой, მათიამიო. აი აი ვაუ მაგარი. ო შემოვიდა 90-ით არის ადი. სადარი? მე ვარ მაგის მამამორჩენა. აჰა კიდე. აწავი, შეჭამეს. აი ლამერი ვიღაცა არ თიამ თიამს წერს და ლამერი. აი ეს ლოვეი მაგაც უცოდ მოდის. მოვიდეს. მე თამაშს რომ აი ეს რავი ძალიან კარგი კამერა ვიდით რა სიტყვი რა. დღეს ვიყიდით. აბა ლოგი უნდა გადაგვიღო, მაგრამ ხელი შეგვეშალა. რაღაცებში. კუტიაში. ვიდი. ო, მაჩვენი მას ვიდო. გელო. აი ეგ არის ძმო, აი ეგ რეიჩი თამაში ამ ადამიანს. აბრა გავყო. არა, არა. შეიძლება მწვი. აუ, ხო გითხარ. გიბილეთი. არაფერი. შე რა მითხარი, მე გითხარ. ვიდილეთი. მოვიდეს და შეგჭამ და მოდი ბიჭი ბიჭი აი სადა ეხა აუ რა მაგარი შეიძლება ნაბიჯი ნაცვალ კარგი ვიდეო თიაში თუ დაგიმატებ ოპა მე შეიძლება გავაგოთ მე მოდო აუ რა საკეთებს ნავარ
დაიწყო მაგარი ვიდეო წავა ეხლა ალბათ ხო? აი ნუ ხტოა, ხტოა. თუ რაღაც არ გაგვიჩალიჩა. აუ რაღაც საკეთებს ეს. ა შეტანო. ა პოპი, პოპ სპლიტი. ა. ბუდიშს მომგდინები. გაუ, კეტრიშლიტი არის ის. აი კრეო. ოპა, გენაცო. გენუა. გენოსი ცოცხლე. აი, кай თამაში წავიდა მართლა თორნიკე დღეს ჩვენ მისიაში ესულებს. აუ, რა კაცობა გაკეთა? მე გასულმეც ვკეთე. ოპა. იქიდან არავინ არ მოდიოდეს. გეშინი ძმანო. აა, გეშინიე მეც მეშინიე. გეშინიე მეც მეშინიე. თორნი გეშენებული დაიწყე. მოიცა, ნუ მაჭმე, მანდ რატო მაჭმე, ხომოვე. აუ, გინაცოლი кайცია მია. მე პირადად მომწონს. დღეს 15 წუთიანი აღარ იქნება ვიდეო, დღეს იქნება უფრო მეტიანი. რა სიტყვით თორნიკე? მოიცა, სტოპ. აუ, ვის ვიდეო вообще სიაზე ხარ? აა. ოპლა. კივი. ოპი, მე ვირუსი ჩემი. ეუ ვირუსი იყო ისე. დაუბედური მომენტი. აუ, თარაც. აუ, რა მოხდა კაუში? ვირუსებს მიდებენ თუ რა კონტია? დავაი ეს მიუღდე რა. აზრია, მერე გამწარდება ეს ისა, ვიცი რა შევჭამ. გამომაკიდება და მერხება. მეგრულია ჯიკას ავითანიტებ. აუ, არა და ნობ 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 და პრო თამაშობენ ერთ ყურე ხალხი. ნაბა მომიდა ვიტრალი და აიშალა აქსას. ეგრე ვიდეო ვერ გამოვა ჩვენ ახლა ძალიან ისინი ხო არა ვარ. ძალიან ისინი ვარ ჩვენ. ოპა, საულგილო. ერთხელ შევჭამე რაღაც. აუ დამეხა. მე ინიტე ხა. აა, რა თემში არის? ვითომ ტუტკლანია ვიდეო. მოდი ჰაგავიყო, გამიყო, საულგილო. აუ ეს შუ შეეჭამე და ერთხელოდა უკვე. ო მოვიდე შემი თემე. აი აკვირა რა არის ამან ე მოდი აი მე თიამერი მომაკითხავს მე მიხარია ო გინოცული გინოცული დავა გავუკეთ გელო ოპლა აი ოპა მანდ გაედო გიორგის ო გიორგისა გიორგი აა მართლა ისა გიორგია ანდა გიორგი სამიკე ცენზურა ანდა აუ, ცოტა კიდევ ხტო. ორი ჯერთ. ვაიმე, ვაიმე, გიორგი, გიორგი. აა, გიორგი არ გინდა გიო. ბიჭო, ვიდეოს როულებს, სიძერიო მიდაყავს. რა? ერო. ისე არ ჭეთოს. ხო, მოდი, გჩობდება. აა, ხო, მე საწრაო. მე თემა ოღონდ ვიდეოს რა გამიჭედოს ლიზერო მეტი არაფერი მინდა. აუ, თეამინა მოვიდა ტიპო. ვიცი, ვიცი, გავიდა, გავიდა. ხა დავინახე. აუ, აი, ზუმბა ნახე. ზუმბას. საზუმბა. ე, რა კარგი თეამინა. 5000 ხარ, შენ შემოგიოდე, შენ შემოგიოდე. ჯიკა. დოი, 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 დოი. პლანა შემჭამდა მეს ეგრე ვიქნე. დიდი ვარ გამოდის 3000 ბიჯუ აიო ჩემი თემერი ვაფშე მაგარ დაფის აუ ეს ის არა ე ჩემი თემერი საუ გენაცვალ მიხილო გელო გელო არ მინდა ჯერ მოვიდე მოვიდე ხა გასაკეთ მოდი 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 ოპლა მომად კო ცენზურა ბიჭო ბიჭო ცენზური ჩის ნოლე მე და გაიყო ეხლა ვაი მე ვაი მე არა გახიქო გახიქო ვინ არ უშო ხაი და ვურ ეგრე ცუცი მაგრამ პირველზე ვარ რა თქმა უნდა ძმაო მე სუპერველზე აი მაგიტო ვაჭამ თორე აი რომ მეჭმე
მე ხო მისია შეასრული რა თავი რო არ მეჭმი ახლა შეჭამთ ძმა ეს რანაგლია აბა მოვიდა მოვიდა მამრი მამუნტე არა აი უნდა გეში მიდი ძმა მიდი ოპლა გინაცვალე შინსაო შინ რო იცხო აი და ჩემ ეს მერდამდე და სად დაგიხა შეუბედურ უნდა ვიღადო მოდი ეხლა სხვა დრო არის ოპა დაინახე ეხლა შევედი აა ძმა უკ აი თია მიემართლა აუ რო არ მიჭედავდეს უფრო მაგრამ არა არა უნდა გეში არა უნდა შეგაში დავარ დავარ კაიქც იმას რა უნდა ჩვენი ლუფხი არა არა იგავ და ეხლა უფრო უყურე ძმა ეს მიდი ხანკა ჩემ შვიცელოდება როდესაც აი გარი ეგრე უნდა აი გარი აი მაგალითი თორნიკის განავი გუტაი რა არა მოიცა მე ცუტილეთი რა კეთები მიდი მიდი ის გახეთ რა ეგრე აი გარი ეს აუარ დოი ხლა ეს გასკდეს და ეგრე უქანებ ჩემი დოი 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 ვერ გაიქცე ვერ გაიქცე დოი ხია ხია ჩვენი ძმა ხი არა აქ მე ის 40 60000 ეხლა რამე ქულს ვარ ჯერ ცოტა მოდი ხა დაგითავო შენც აბა ეს რა კაი აბა დო ფულა გენაცვა აბა დო განე ვისაჯ არა არ ვაჭ მოკურე მოდი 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 ჩემთია მე უნდა ეხლა ხო გაიქცეოდე სანამ არ მაგისტრის და სადვედე გიზარი გარა შეიძლება იცი თამაში ეხლა ეგრე მიდის ნა ეგრე ძალიან ხანი ეგეთი არ მინდა ხო ის მე ვერ მომატა ნა აუინდოს აბა მოვიდა გიო აუინდოს და ექმევა რა გელი ოფსა ჩავედი პიჩურას გალაკ ხო მაგიტულაკ აი იმიტომ რომ არ მასამი უჭომი და გადავდეროთ მულტიპლეიერი გადავიწყოთ ხო და ეს გადავიღებთ ერთი კიდე რავი ჯერ 1 საათი დარჩა დოი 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 ეს შენც შეჭამო რა ვიცი მაგრამ მე ფულაზე ხო აა შეჭმულები აღარ არის რა რა არა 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 მოდი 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 მალე მალე თიამერო თიამერო თიამ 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 თიამერო დოი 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 გო გო ფა ამოვაში ხამეთ მაგას თამაში აღარ უნდა ტიპს ეხლა აი აი ისა ძალიან დიდი ეს ვიც ვაუ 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 ეგ არ აქნა მოდი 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 მალე მალე აი ეგ არის ძმა ის რა უნდა აბა ვინა კაჩავს კაჩავს ბევრიანა ვინ არის კაჩავს მოწყდი ბიჭო დღეს რაღაც ძალიან სერიოზული ვიდეო გადავიღეთ არა აა მიხარია მიკროფონი რო მე და მაგიტო აბარა ზედ გადაატარა ვირუს და აა ტიპი კაი თემები რა კიდე იცი რა რა გუდის და გააკეთე ოო მოდი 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 არა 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 აქ არის აქ
კაია დუეტი როა ორი ერთად ვართ. იმას რა მაგარი საქ სკინი. ვისა? ჩემთი ამბს. სერიოზულ. იგი სერიოზულ გადაღება. თან მაგარი გახურებული ვიდეო. ვაი მე სადღაც. აი კიდე აი ბავშვებო, გაიქეთ საქედან რა გინდათ. არ შემაჭამინოთ თავი. ცოტა ხანში ახლა დავამთავრებ ვიდეოს. ერთ ორ წუთში რა ეგრე. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დღეს დამთავრდა ამით ვიდეო 20-წუთიანი. გადავიფიქრეთ. იმიტომ რომ ძალიან მოსაბეზრებელია. ხალხი რო ჭამ და ისინი რო ვერ ჭამენ. ძალიან დავიხარეთ. ჩავი ნახვა. ნახვა. სანაგი.